მოგესალმებით. გამარჯობა მეგობრებო, მე კილა ვარ. და დღეს ჩვენ გვაქვს სამინთის გასაცვლების მეორე ვიდეო. ნაწილი 2. და ყველაფერს ვიწყებთ იმით, რომ ეს მანქანა მიყვავს ბუქსირით, მეგობრის Nissan Patrol-ით, წერეთელზე, სადაც იმყოფებოდა ხელოსანი, კაროპის ხელოსანი. და მივიყვანეთ რაღაცნაირად ჩავობით და ვიწვალეთ და მივიყვანეთ იქამდე. შეხედა ყველაფერს ავციეთ, აღმოჩნდა რომ თურმე კაროკას არაფერი არ ჭირს. თურმე დაზიანებული არის ყუმბარა. მოკლედ მოვიყვანეთ ხელოსანთან, შევხედეთ და ყუმბარა არის ჩანტრეული შიგნით. მოკლედ რო თქვა რა, აი დიდი არაფერი, მაგრამ ეხლა ყუმბარა უნდა ვიშოვო სადღაც. ყოველ შემთხვევაში კაროკას დედა არ აქვს ნოტირები რაც თავარია, მაგაზე გადავრჩი, ყუმბარას ეშველება რაღაცა რა. ხვალ დილიდან დაიწყებენ ახლა ამის კეთებას, ამიტომ ახლა მივდივარ სახლში და უნდა ვიპოვო ყუმბარა სადმე და ჩამოვიტანო. ჩამოვიტანო გავაკეთოთ. ან მოვიტანო გავაკეთოთ. აქეთ ემოთხი და იმსა მიაყენია. მაგრამ ჩემი ჯობია ჩემი უეჭველი. ჩემი ბირო ჯობია. ჩემს ალბათ, მაგრამ ჩემი ჯობია. ფოტოებში ჩავსავრა ჭირდა ყუმბარას. კარგი არაფერი, შლიცი რაც აქვს ყუმბარას, შიდა ნაწილად კაროკაში შედის, მოტეხილი იყო თლიანად, ჩატეხილი იყო სატელიტში, კაროკის სატელიტში. მოკლედ აქედან დაიწყო ჩვენი ყუმბარის ძებნა. და ძალიან გაჭირდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როგორც ალბათ მეც მოველოდი და ალბათ ვინც ნახა ეს ვიდეო ისინიც მოველოდნენ, ამ ყუმბარას ვერ ვიშოვიდი ვერსად საქართველოში. დიდი ალბათობა იყო მაგ ყველაფრის. მოვიარე აფრიკა, ისანი, გლანი, ნახალოვკა, ფეიქრები, ელიავა, ყველაფერი მოვიარეთ, არსად აი ის გაუსიც კი არაფერი არ იყო, არავის არაფერი არ ქონდა, არც პაჯეროს მიდიოდა, არც ეკლიპსის მიდიოდა, როგორც ნახეთ არაფერი, არც გალანტის წავიდა არაფერი, არც სიგმა იყო დაშლილი, არსად რომ სიგმადან გადამეტანად, მოკლედ დავიკარგეთ ამ ყველაფრის ძებნაში. აფრიკაში მოვედით ძმაო. ყუმბარა მოვიტანეთ. Fiat 500. ჩვენი ყუმბარა. პაჯეროების დაშლილებში ვართ. მოგწონთ პაჯეროების დაშლილები? ჩვენ? განსელიკები ეტანა. აფრიკა. ზანგები სად არის? კონტეინერში. გადაიღე. ეციგმა. საითო? ტელეფოქსია. მონა. დინა. იბედ გასწრუებული. დაიბაზრე რა შენ იღებ, მე კი არა. არ შეუხედავთ ეს აღიქებული და არ მაქვს. შეხედე მან ციხნები რა. სუდი რეიტინგი დაუწერე. 0. უეჭო. ძალიან გაგვიჭირდა დაახლოებით 7 დღის განმავლობაში ვეძებდით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ აი ვერსავერაფერს ვერ პოულობდით. აქედან შუალედში 1G ვაკეთეთ ეკლიპსი, ვაკეთეთ 2G ეკლიპსი. ამ ეკლიპსზე 2G-ზე ელექტროობა იყო დაშლილი ბოლომდე და ამას ვაკეთებდით. ვაკეთებდით ყველაფერს, რაც შეიძლება გაკეთებულიყო იმ მომენტში. თან ყურადღება გადაგვეტანა, იმიტომ რომ GT-ით გადავუბრალოთ წინ ვერ მივიდეთ პროექტზე, იმიტომ რომ აი
არ იშოვებოდა არსად არაფერი, ვერაფერს ვერ პოულობდით, ვერანაირ ნაწილს ვერ პოულობდით და მოკლედ კონკრეტულად არ იყო არსად შესაძლებლობა, რომ ეს ყუმარა მეპოვა. მოკლედ შუალედში სანამ ჯიტის ნაწილი ჩამოვიდა და გადავწყვიტეთ 1G ეკლიპსის გაკეთება და დიდად გამოგვისთხო ვერ ვიტყვი. მანქანა იგოქება, ტრიალებს და იგუდება და ქრება. და ცოტა ვერ ხვდებით რა ხდება. ცოტა არასაკმაოდ ვერ ხვდებით რა ხდება. თქვენი აზრი? თქვენი აზრი? რატო? ორი წელია ვერ გავუდგა. არა, ეგ რომელი ორი. მიზედნაში რა კუმბარა შეიძლება მორგებოდა ამ მანქანას და წავაწყდი ასეთ რაღაცას. შეიძლება მორგებოდა Mitsubishi Eclipse 2G-ს ან 1G-ს 4G63T მოტორის ავტომატიკაზე ოღონდ 4-ვე წამყვანის GSX მოდელები რაც იყო მაგისი ყუმბარა. და მაგის ყუმბარის შოვნის საშუალება დიდი ალბათობით ჰქონდა, იმიტომ რომ ვიცნობდით ვიღაცას შეიძლება ქონოდა. აქედან გამომდინარე მე დავასკვირინთ რომ თუ მაგაზე მიდიოდა Mitsubishi RB არის ყუმბარები და ვიპოვეთ ადამიანი რომელმაც საბოლოო ჯამში ეს ყუმბარა მომცა 150 ლარი გადავიხადა. ეს ყუმბარა იყო თემქაზე ამ ადამიანს რეზო ვქონდა ძალიან დიდი მადლობა რეზოს, იმიტომ რომ აი უბრალოდ გადამარჩინა გამოვიდა მდგომარეობაში. ოდნავ განსხვავდებოდა ეს ყუმბარა, ფოტოს მაქვს შევაგდეთ ფოტოსაც. დავაყენებ ფოტოსაც ჩავსვო ვიდეოში. ნუ სტაბილიზატორი ქონდა ამ ყუმბარას, მაგრამ ეს არაფერს არ უშლიდა ხელს მოკლედ დავდექით, მივედით თემქაზე და ახლობით 9 საათი იყო საღამოსი რომ ვიპოვეთ ეს ყველაფერი და მივედით. ნუ გადავუხადე ფული, წამოვიღე 2 ცალი. ერთს რეზინა ქონდა გაფუჭებული და ვიფიქრეთ რომ ჩაშლილი შეიძლება ყოფილიყო, ამიტომ რა ვიცი თუ რომელიმე მაინც გამოდგებოდა, უნდა გამომეყენებინა და ერთი უნდა დაუბრუნო რა. წამოვიღეთ ეს ყუმბარა, შლიცები 10-ჯერ გადავითვალე რომ ერთი და იგივე ზომა იყო, ერთი და იგივე რაოდენობა ქონდა ეს შლიცები, ფეხები, ქვედა ფეხიც ერთი და იგივე იყო, სიგრძეში ერთი და იგივე ზომა იყო, ნუ ყველაფერი გადავთვალეთ და ყველაფერი ჯდებოდა იდეალურად რა. ეს იყო შაბათი დღე რომ მივიტანეთ, და მივედით, წამოვიღეთ. შაბათ დღეს გვიანი იყო, აღარ ხელს ან იქნებოდა აღარავინ. და ნუ ამ დროის განმავლობაში სულ ისე იმთხოვდა რომ აი რაღაც მომენტში რაღაც ხელს მიშლიდა იმისთვის რომ გამეკეთებინა მანქანა. ხან მივიდოდით ნაწილზე და აი უეჭველი მაქვს და არ ქონდა ვიღაცას, ხან ერთგან დავრეკე და იმან ნაწილები მაქვს, მაგრამ არ მოგყიდიო, ერთთან დავრეკე და
მამაჩემის ახლობელი არის ის კაცი, ძალიან მაგარი ვიღაცა არის და მოგიძებნიო, მაგრამ ნუ დრო არ ქონდა რომ მოეძებნო და აქედან გამომდინარე მეც ლოდინი მეწელებოდა, იმიტომ რომ ეგდო ეს მანქანა სახელოსნოში. просто ჩუქრინდა ეხა ის, მაგრამ ეხა ნაჩუქარის კარგია, მაგრამ როცა სხვა გამოსავალი არ აქვს, მოგიწევს დახარჯო ფული რა. რაც შეგროვებული მქონდა ფული და რაც მოვახერხე რომ შემიგროვებინა. მე ხო ცოტა დამაკლდა, მაგრამ რაღაც მოიფიქრე და გამოძვერი სიტუაციიდანაც. 150 ლარი გადავიხადე ყუმბარაში და კვირა დღეს ძალიან დიდი იმედი მქონდა რომ კვირა დღეს იმუშავებდა ეს კაცი და გამომივიდოდა ამ ყუმბარის წამოღება კვირა დღეს ამისგან. წამოღება კი არა და გაკეთება და ყენება მანქანაზე. მივიტანეთ, არ დავხვდა ის კაცი როგორც ვფიქრობდით, არ დავხვდა ის კაცი იქ. ჩავდა ეს ყუმბარები მანქანაში, გულწყვეტილმა იმაზე რომ კიდევ ერთი დღე ვერ გავაკეთებდი ამ მანქანას, დაურეკე ამ ხელოსანს. კითხე მეთქი რამენაირად მაინც ყوار შეიძლება რომ დღეს მოხვიდე და როგორმე გავაკეთო და არა ძმაო კვირა დღე არისო და ვერ გამოვალო ვერანაირად, სხვა შეიძლება ძალიან კარგი ხელოსანი აღმოჩნდა. ფული მაკლებოდა რაღაცა და ნუ 50 ლარი ხელობაზე დამიკო კიდე. ნუ იქ ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ დამეხმარა. ნუ მოკლედ მოვიდა ორშაბათი დღე როგორც იქნა აი ეს ხამები ვერ მეძინა, იმიტომ რომ ნერვიულ მეთქი მანქანა მალე გაიაროს. რაღაც ფრაგმენტები არ ჩაჯდა ვიდეოში, იმიტომ რომ ვერ მოვასწარი კონკრეტულ მომენტში ვიდეოს გადაღება, მაგრამ რაც არის როგორც მოვასწარი და ის გადაღებაც მოვასწარით, იმით ავაწყობ ახლა ამ ვიდეოს და იმით გადავიღებთ, ნუ მოკლედ იმით დავდებთ ამ ვიდეოს. რასთავარი ნაწილი ორი იქნება და მანქანაც გაიარა. ესე გამოიყურება ქვეშთან ჩემი მანქანა. თურმე გუშტოს დედა აქ ნატირები. არც კატალიზატორი არაფერი არ აყენია და ნასვარკი არის 10 ჯერ. აგარ ჩვენი კაროკა. ზეთის ფილტრები, რაღაცეები, რადიატორის. რადიატორის ზეთის გაგრილება არ მიყენია დამენძრება, ეგ რო არ დავაყენო. მოტორის? აი ეს არის ზეთის გაგრილება და მოსახსნელი მაქვს მეორე მანქანიდან. ეგ უნდა. ძალიან არ გადაახურებს იმედი მაქვს, მაგრამ მაგრამ უნდა. მაგრამ ჭირდება კი. ეგ თუ არ დავაყენეთ, პიზდეც. ეგრე და ეგრე. კაროკა დაკიდეს. ყუმბარა მოერგო. მიცუბიში ერვი არის ყუმბარა. ხო, წესი ტიუნიკი რომელსაც მთელი აქვს, ის უკეთესი უნდა იყოს. 150 გადავიხადე. ნახანი შოვები. აუ, რავი, რაც მე მაგას ვეჩარიჩე, შენ ვერ წარმოგიდგენია. მოდა ასეთი ამბები. აკეთდება და უკვე გავივლით განახით. და აი არ ვიცი, ჩემ ბედნიერებას საზღვარი არ ქონდა, მაგრამ მაგას მოვყვები ახლა. ნუ მოვიდა ორშაბათი დღე, მივედით სახელოსნოში, ტაქსი გამოვიძახე დილით, ნუ აღარც არავინ იყო რომ მივეყვანე, იმიტომ რომ რაღაც დღეს არავის არ ეცალა. ავდექი მე უბრალოდ მივედი. დაწყებული ქონდა ამ კაცს წყობა უკვე კაროკას ამაგრებდა. და შევსვი მე შლიცშიო და ყველაფერი ჩაჯდა და იმან რომ მოვისუნთქე რომ მითხრა რომ ყველაფერი ზომაზე ჩაჯდა და არ ქონდა არანაირი პრობლემა მორგებაზე, აი მან მოვისუნთქე რასაც ქვია რომ იმით მეთქი ეხა რომ არ მოერგოს და კიდე რო ძებნა მომიციოს ხო მეთი ავდები და გადავხტები საიდანვე, იმიტომ რომ რაც მე დრო დავახარჯე ამ ყველაფერს რომ მეპოვა აი ეს ერთი ნაწილი აი რაღაც მომენტში ვფიქრობდი მეთქი უკეთესი იქნება და კაროკა გამფუჭებოდა, იმიტომ რომ რაღაც დონური კაროკა მაინც მაქვს თქო. ნუ აწყო საბოლოო ჯამში აწყო ფრაგმენტს შავსო სადაც რო აწყო პირველად სანამ კიდე ჯერ კიდევ ჩამოკიდებული იყო მანქანა რო დატრიალდა პრობლემები და მეთქი აი შო ეგ არის ხო და ყუმბარა გამოიცვალა, მანქანა დაიქოქა. ბოლოს.
ძველი ზეთია ხო ეგ? ძველი გამოიწება. დაიჭირა რა. აი კამერას ეფექტები უდათია. Მოიტა. აუში. ეგარი. აი, გააპარკეთ გამოიწვას რა. დავაყენეთ საბურავები გაიარა მანქანამ, მაგრამ ძალიან დიდი ბოლი გამოდიოდა, როგორც გავარკვიე მე, მოტორის პრობლემა არ აქვს არანაირი, უბრალოდ ეს არის კლაპნის სალნიკების გამო აპარებს კამერაში ზეთს და აფეთქებს ზეთს და ნუ ზეთს ვერ აფეთქებს, უბრალოდ გამოგზეთი მე უკან გამნაბოლკის სახით და ეგ არისო. ნუ კლაპნების შეცვლა მომიწევს, სალნიკების შეცვლა მომიწევს, მოტორის შევჯენ ჩაძრომაც საჭირო იქნება, მაგრამ ჯერ მაგის ფული არ არის. არ დაეფარება, მაგრამ ეს ჩვენი პირველი დრაივი კამერაზე. VR-4-ის რავი ქონდა და მე მომცა. დასტებულია უბრალოდ. არა, გასაკეთებელია, გაკეთდება. საწავ დაგტოვა ჩემი სამე. ეს თავის დროს ფერარისი უფრო მაგარი მანქანა იყო. არ ვიცი რამდენი ხანში მექნება, მაგრამ ნელ-ნელა უნდა ვეცადე რომ გავაკეთო. გამოვიყვანე ეს მანქანა სახელოსნოდან წამოვედით წერტილიდან, მივიდივართ ელიავაზე რომ რაღაც ბორბალი ვიპოვოთ, რომ უკან ძალიან ცუდი ბორბალი ვიყო და ფული არ ყოფნის ეხა და მივედით რაღაც ორგანიზაციაში და ტიპმა ერთი წყვილი ბორბალი მაჩუკა. საბურავები ერთი წყვილი მაჩუკა. აი, სამ არ ვიცი, კეთილი ხალხი დარჩენილ საქართველოში თურმე კიდე და ეგ ძალიან მახარებს. ფირელის თითქმის ახალი მდგომარეობაში საბურავი მაჩუკა, ცოტა დაბალი არის, კი არა და ვიწრო არის. ნოდან დაბლა დაჯასემს დისკზე, მაგრამ ანუ არა უშავს მომიყვანეს ახლა და კარგადაც დგას. არაფერი დიდი პრობლემა არ აქვს. თქვენი რეაქცია? იზდე. აგერდაკე, კრასანა. წავედით. ელიავაზე გავდივართ, ეხა საბურავი გვინდა. დავა მოიცა? ბოძრავთ, ჩემი კარგი. დადის ჩემი კარგი მოხდა. ვიგინე ბაბოშე შეწყნე. დავდივარ. ეხა სტრაფას ჯერ ვერა
Z-ისთვის რადიატორი არ გვაქვს. მაგრამ ეგ შენი პირველი დრაივი ქალაქში. როგორ ზიხარ შენ მანდ? ეს გეჭიროს ასე რა რომ ზივარი როგორღაც. კარგია. არ არის რა. მოთმენა შეიძლება. კი. პარები. ათამაში ერთ. სხვა გზაც არა. ეგ არის რა. ყველაზე кайფია. ეს მართლა ახამხამი. აბა ის როგორ გქნობ თავს ეგ არის მთავარი. ძალიან კარგად. ხიმუზე კი გეტყობა. ბიჭო, სხვათა შორის კომფორტულად თუ ჭირავს ხალასტოიზე? ხურე რა ციმციმებს ეცევა ვარდება. კაცი. კარგად არ ჩანს ბიჭო, ამ ფერი სეტინგებით იმენა არ ჩანს. ანუ დენი რო აკლდება ხრება ყველაფერი შეხედე. ეგ ძალიან кайფი არის იმენა. ეგრე სიბრალი. კონცინან უკანა ისე რა გავაუდი შესასვლელი რომელიღაც ახლა ხუთი ვარი წააგის იქ და მე დავეთაკოთ მაგასაც სახშულა გამოვანო ამით შეძლე აი გიგირო გამოვადი ის გამოვანა იქ ცხრამდე თავს როგორ ვცახ ნერვიულობით ხო ხიმენა თვალები არ გწდება რამე ნერვიულობით ახლა მესმის მაგრამ ის არის რა ქვია შეჭემა ეხლა გავწევით არაფერი არ გავუწდება მანქანას ოსა მე გაზი უფრო ცოტა ვიცი გამონაპოკიდე ხომ არა აი რა გადავაყენო საკვეთენი ციცამოთ ოდნა მარჯვნივ არის წაებს მარჯვნივ ხო არის წაებს ოდნა ჯერ საჭიროა დაჭიროს ოდნა მაგრამ საბურავის გამოკითხულობ გასვალია ხო ცოტა ხო ეგ არაფერი კაცი ასე გააუშავს და ოკეი ეს რაღაცას ხო ეგეც ხუჭაკან ძალიან ხილად გავდა სწრაფად არ მიხდება მანქანასთან ადრე დაიწყდა თუმცა თორე უკან კაროკა ისე გიეცება და დადრომზე გამომოწევს საფრთხე რა თქმა უნდა ხარი საფრთხე ისე გამოსულა იცევა მუშაობს ეს საკუთარ მუშაობს არ ეს ვერა ეს ორიენტაცია ბომბკლე რა ჩაფრა სიკო სკოლა არა ისე ბიჭო მასა მე რამე კუჩის მამე ის ისე ხო აუ მის ლუბები დაუშვია და ჩვენი გავუვეთოთ ეს ისე აგინდა სულ ხომ კაცკაო შეჭება დოიარო კაუს Das pick up Charles Fellows. Agora eu tô falando. Bato. Ama galera, daí tu vai virar da NBM. Esta galera que vem da Flash. Просто чау идет. Ну გამოვიყვანეთ წამოვიდეთ წერილიდან ელიავაზე უნდა გადავუხვიოთ და ჩაუხვიეთ ყველაფერი რაღაც დავაყენეთ იქ ყველაფერი წავედით ჰაირის ფილტრი ვიყიეთ იმიტომ რომ არ მეყენა ფილტრი არანაირი ეგეს დავაყენეთ
ოღონდ როგორ ფურთხზე დავაყენეთ ვერ წარმოიდგენთ, იმიტომ რომ იზოლირდით დავახვეთ, იმიტომ რომ ხუთი ამ ფილტრის ხუთი არ მაქვს აქ, ბაკურიანში დამრჩა და ვერ ვიპოვე თურმე. კიდე ერთი პრობლემა აღმოჩნდა ის, რომ კაროპკის ზეთის რადიატორი არ მიყენია და ეგ უნდა გადმოვაყენო დონური მანქანიდან რა ჩემს ეზოში მიყენია სიგმა, რომელიც უკვე გავაჩუქე, მაგრამ შემიძლია მოხსნა სანამ ჩემს ეზოში არის ჯერ კიდევ. უნდა მოხსნა კაროპკის ზეთის რადიატორი, გადმოვიტანო ამაზე როდესაც სიარული შევძლო ზოგადად. რაღაც დავაყენეთ ყველაფერი, წამოვედით სახლში, ჩავასხი ბენზინი, ბენზინის ის არის არ მუშაობს. ამთვლელი არ მუშაობს. მოვედით სახლში. მიდი კიდე 1-2. ჰენი. მიეცოდა. ხმა გაგვაგებინე 1-2. გადის 1-2 საათი, მირეკავს დედაჩემის სახელზე არის მანქანა ჯერ კიდევ გაფორმებული. 5 SMS-ი მომივიდა ერთდროულად, აღმოჩნდა რომ 5 ჯარიმა არ მოსულა, ერთი ჯარიმა მოვიდა 5 SMS-ის სახით უბრალოდ. დამეწერა დიქტატორების ჯარიმა. ძალიან მოვლდი, მაგრამ ძალიან იმედი მქონდა რომ არ მომივიდოდა, მაგრამ მომივიდა მაინც. ახლა შემდეგი გეგმა არის ასეთი ამ მანქანაზე. უნდა ჩამოისხას საქარიმინა. ეს ინტერნეტიდან ვიღეს ფოტოები, მაგრამ მანქანა საქარიმინა უნდა ჩამოისხას. ეს სარკე გატეხილია, ეს გვინდა. ესენი გატეხილი არის, ეს უნდა ჩამოვასხათ როგორმე. უკანა ფარის სტოპის შუშა მე გავტეხე შემთხვევით რომ ვაწვევოდი მანქანას, ეგ ეს უნდა ჩამოისხას. და კლაპნებს უნდა მიეხედოს, იმიტომ რომ გამონაბოლქვზე CO-ზე შანსი მაქვს 0 რომ გავიდე. კიდევ განწმენდებს უნდა მიეხედოს, იმიტომ რომ არ ირთვება უბრალოდ, არ ვიცი რატო არ ირთვება ელექტროვის პრობლემა აქვს რაღაც, მაგრამ რაღაც მოვახერხებ ვიზრო მაგასაც. და როგორც აღმოჩნდა, ჩამჭრიანი იმ შემთხვევაშიც თუ არ მიმუშავებს ფანჯრების სისტემა, რომელიც მე არ მიმუშავებს. რომ მოვიყვანეთ მაშინ მამაჩემ დაშალა და ამოიღო სადღაც დაასპო მახსოვს რომ რომელიღაც ოთახში ეწყო ეს სისტემა მთლიანად, თუმცა აღარ არის. აურთქლდა სახლიდან ეს სისტემა. ეგეც საშოვნელი მაქვს დიდი ალბათობით ვერ ვიშოვი და ამიტომ რაღაცა მანქანიდან მომიწევს გადავაწყო, ან გალანტიდან, ან სიგმადან, ან ნიკლისიდან რაღაცა მომიწევს გადავაწყო რა. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩავიჭრები, ვერ გავატარებ თეოთოლიერებას. პირველ რიგში რაც მთავარი საჭირო არის ამ მანქანაზე არის ის, რომ ფული მოვკრივო საიდანღაც. ჩამოვასხა საქარიმინა, გამოჭრა სარკე, ჩამოვასხა ფარები, რამე მოუხერხო საწმინდებს საქარიმინის და შუშის სისტემაც უნდა ვიშოვო სამე. მოკლედ და კონკრეტულად წვალება მომიწევს ძალიან დიდი, მაგრამ ჩემი აზრით ღირს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს მანქანა და იმიტომ რომ ძალიან დიდი ისტორია აქვს და იმიტომ რომ ძალიან ძვირფასი არის ჩემთვის. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ისეთმა ადამიანმა მაჩუქა და ამიტომა რომ აღარ არის ის ადამიანი ჩემ გვერდში და რომ აღარ შემიძლია მასთან ერთად ვისიამოვნო, ვცდილობ ჩემით ვისიამოვნო ბოლომდე ამ მანქანით, იმიტომ რომ ვიცი რომ იმასაც ძალიან ისიამოვნებოდა. და დარწმუნებული ვარ რომ სადაც არის და როგორც არის ზემოდან გიყუროს და გვეკაიფება, იმიტომ რომ იმდენი რაღაც მოგვივიდა ამ მანქანის კეთების დროს, ვიღაცის კაიფის გარდა ვერაფერს ვერ დავარქვი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ერთ რაღაცას გავაკეთეთ, მეორე გავიფუჭდებოდა. მეორე რაღაც გავაკეთეთ, კიდევ პირველი ფუჭდებოდა და ყოველდღე ამ მანქანას რომ მივეყარებოდი, ყოველდღე ეს ყველაფერი იწყებოდა. და ყოველ შემთხვევაში რაც მთავარი მოხდა ეხლა და რაც მთავარი აკეთდა არის ის რომ მანქანა ისევ დადის
და ისევ შეუძლია გადაადგილდეს და ეს ჩემთვის ძალიან დიდი ნაბიჯი არის, იმიტომ რომ ძალიან საჭირო იყო ამ მანქანისთვის სიარული. ცოტა შორის ძირს შეხვდეთ, ძირს არაფერი არ ჭერს. არც ჟანგიარი არაფერი არის, უბრალოდ გამშვების სისტემა არის 10 ჯერ ნასვარგი. და ეს ძალიან ცუდი იყო, არ მომეწონა, არც კატალიზატორები აყენია, არაფერი არ აყენია. მისახედი არის მაგალითად, იმიტომ რომ CO2 ვერ გავივლი სხვანაირად. რაღაცა ძველ მანქანას არ მოვაჭრით და ან ვიყიდი რაღაცას ჩავაგერებ, თან ვითხოვეთ, თან რაღაც და რაღაცას ვიზამ. შემდეგი მომავლის გეგმა არის, უახლოესი მომავლის გეგმა არის, ეს ყველაფერიც მოვყვები უკვე. არ ვიცი ვინც ნახავს ამ ვიდეოს თუ სურვილი გაუჩნდება ამაშიც შეუძლიათ ამეხმარონ, ლინკს დავტოვებ აღწერაში, იმიტომ რომ რაც შემიძლია ვაკეთებ ჩემი შესაძლებლობებით, მაგრამ დახმარება არავის არ აწყენდა. მით უმეტეს მე როცა ჯერ ისეთ ასაკში ვარ და ისეთ ცხოვრების პერიოდში ვარ, რომ ვერ შეძლებ ყველაფერს გავხაჭო და თუ არავის არ ვალდებულებ, რა თქმა უნდა, და არც არავინ არ ვალდებული დამეხმაროს, მაგრამ თუ ვინმე სურვილი ექნება რამენაირი და სურვილი ექნება ამ მანქანაში წვრილი ჩადოს, შეიტანოს, გზა ხსნილია. და ყველას ძალიან დიდი მადლობა ხარდაჭერისთვის. ყველას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვიდეოს ნახულობთ, იმისთვის, რომ აკომენტარებთ. წინა ვიდეოს 1400 ნახვა ქონდა, არ მოგველოდი ამ ყველაფერს. კომენტარების ბევრი დაიწერა, ძალიან გამიხარდა ეს ყველაფერი და იმედი მაქვს ამ ვიდეოდაც ასე იქნება და მადლობა დიდი ყველას. და კიდევ უფრო მეტი თუ ნახავს და ვინც ნახავთ თუ გადააზიარეთ და კიდევ უფრო მეტს ანახებთ, ეგეც ძალიან კარგი იქნება ჩემთვის. მადლობა და ამით დაგემშვიდობებით ამ ნაწილში ჯერჯერობით. შემდეგ ნახოთ რა იქნება მომავალში. ნახოთ ის. აი ამ მომენტში ჩემს გონებაში ყველაფერი შედარებით უკეთ იყო დალაგებული, იმიტომ რომ მეგონა რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა აწი. ძალიან შევწდი. დანარჩენს ელოდეთ შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.